ნუ ხარ დაწაული. გამარჯობა. კაი, მოდი ჩემთან. მოდილად. ნედა გავდი. ფოკუსი ხო გაკეთებულია? კი. ჩემთან. ესე. დავიწყოთ ახლა გადავიხავ. გადავიხავ ჩემს. გამარჯობა. ამას დამოჭრე მე. კი, რა მოჭრე. აი გაშენი. Просто сидели вместе. Ну, Анастасия упроводила кафедру. არა, პრობლემა მე და ანასტასია ვილაპარაკებდა. ესე იგი, მოგესამებით მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს მყავს სტუმარი, ჩემი დაქალი, რომელიც გვასწავლის ქსოვას. ხომ თორდით რომ ქსოვაზე გვასწავლე რამეო და მე არ ვარ კომპეტენტური ამ საქმეში. მარიამი გამოცდილია, ნასწავლი აქვს თელი ცხოვრება ამაზე მუშაობს და ასე რომ ვიფიქრე ბევრი და მივხვდი რომ მარიამი ბევრად უკეთ გვასწავლის მეც და თქვენც როგორ უნდა გავაკეთოთ ეს საქმე. ამიტომ დღეს აგვიხსნის რა რაწევს მარიამი. ეს აგვიხსნი. გითხარი ორი. დღეს მაგალითად აი ძალიან ელემენტარული დასაწყისით რო დავიწყოთ. ავიღებთ ჰაეროვან თვალს და შემდგომ რიგის მიხედვით გავყოდით ნამატი თვალით ნაქსოვს. ძალიან კარგი. დავიწყოთ მაშინ. მოგეთხრობთ. და უცებად გითხარით ვიდეოს ბოლოს, ნუ გენანებათ კომენტარები, დაგვიწერეთ მოგეწონებათ და იყო თუ არა სასარგებლო თქვენთვის და თუ ცდით აუცილებლად გაგვიგერეთ შედეგი. კარგი? მეგობრებო, ვიწყებთ ჰაეროვანი თვლით. აი, ისე კეთდება. ავიღოთ 10 თვალი. 3 4 5 6 7 8 9 და 10. ეხლა ვამატებთ ძაბს, ამას ქვია ნამატი თვალი. ჩავდივართ ჰაეროვან თვალში, გამოვყავს, შემდგომ გამოვიყვანთ 2 მარყუში, შემდგომ ისევ 2-ში. ისევ ვაკეთებთ ნამატს. ჩავდივართ ჰაეროვან თვალში, გამოვყავს 2 მარყუში, შემდეგ ისევ 2-ში. და ესე რიგის ბოლომდე. მეგობრებო, სპეციალურად არ ავაჩქარე ვიდეო, რადგან ზოგი ადამიანისთვის თვალით ახმა უფრო ბევრად მარტივი და ეფექტურია, ვიდრე ყურით. როგორც დაგპირდით, ჩემს ვლოგებში იქნება ერთ-ერთი თქვენი სურვილი, ამიტომ დამიწერეთ თუ რის ისწავლა, ან ჩვენება გინდათ და მე ერთს ავარჩევებ და გაგიზიარებთ და ასევე შემდეგი ვიდეოებიდან უკვე დაიმატება, როგორ გადავაკეთოთ ესა თუ ის დასაწყმელი. ჰაეროვან თვალს ერთს. შემდგომ ვატრიალებთ. შემდგომ ჩავდივართ აი ამ თვლებს შორის, გამოვყავს 2 მარყუში და შემდგომ ისე 2 მარყუში. და ესე ვაგრძელებთ რიგის ბოლომდე. დრო ამას არ ჭირდება ახლა. ამას ერთხელ ვაჩვენებ, მე იმის მიხედვით აყვები რა, რამდენი თვალი წინა შენ იმდენ თვალს აი. მეგობრებო, ვაკეთებთ ჰაეროვან თვალს.
შემდგომ ვაკეთებთ ნამატს, ჩავდივართ ჰაეროვან თვალში, შუაში და სამივე ერთდროულად გამოყვავს. ისე ვაკეთებთ ნამატს, ჩავდივართ ჰაეროვან თვალში, გამოყვავს თვალი და სამივე ერთდროულად გამოყვავს. და ისე ვაგრძელებთ რიგის ბოლომდე. იმ შემთხვევაში თუ გვინდა რომ ნაკსოვი გამოგვივიდეს შედარებით მჭიდრო. ეხლა ვაკეთებთ ისევ ჰაეროვან თვალს და ვატრიალებთ ნაკსოვს. შემდგომ ისევ ვაკეთებთ ნამატს, ჩავდივართ ორ თვალს შუა, გამოყვავს თვალი და სამივე ერთდროულად. ისევ ნამატი, გამოყვავს თვალი და ერთდროულად. და ესე რიგის ბოლომდე. გაჩვენებთ როგორი გამოვა ჩვენი ნაკსოვი. და ბოლოს გელოდებათ სიურპრიზი ჩემ გამომწერებს და ამიტომ ვიდეოს ბოლომდე ადევნეს თვალი. აი ესეთი გამოვიდა ჩვენი ნაკსოვი. ახლა კი გაჩვენებთ მარიამმა ძალიან ლამაზი და საყვარელი დაჭგარი მომიტანა. ნახეთ რა ლამაზია. ხო ძალიან ლამაზია, მე ძალიან მომწონს. ამიტომ მოდი ახლა თქვენთან ერთად გავიკეთებ და ნახოთ როგორ იქნება, რამდენად მომიხდება. თუ გაინტერესებთ მსგავსი აქსესუარები როგორ კეთდება, მარიამს ხობ და ამასაც გვასწავლის გადავიღოთ. ფანტასტიკია. ამიტომ აუცილებლად გითხარით თქვენი პასუხი, რომ ჩვენ ძალიან დიდ დროს და ენერგიას ვდებთ მსგავსი ვიდეოების გადაღებაში და შესაბამისად ყოლა რო არ დავკარგოთ ეს დრო, გჭირდება ხოლმე თქვენგანაც мотивация და სურვილი, ინტერესი რო დავინახოთ, რომ გაქვთ რომ ეს დრო შესაბამისად ამაში დავხარჯოთ, ხო? ამიტომ დაგვიწერეთ მოგწონთ თუ არ მოგწონთ და გაინტერესებთ თუ არ გაინტერესებთ მსგავსი ნივთების ხელით შექმნა. ძალიან დიდი რო არ გამოსულიყო ვიდეო, აქედან გამომდინარე ვერ შევძელი სხვა სიუჟეტების ჩამატება და თან ბევრი ვიფიქრე და გადავწყვიტე, რომ კვირაში ერთხელ მინდოდა ყოველ კვირას ახალი ვიდეო დამეტო, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ვფიქრობ, არ იქნება საინტერესო ყოველ კვირას ერთი და იგივე ტიპის ვიდეოს ტრიალი, გადავწყვიტე, რომ ანუ როგორც კი ჩავთვლი, რომ უკვე ვიდეო სად არის და საინტერესო იქნება თქვენთვის, მრავალფეროვანი იქნება, მაშინ გაგიხსიარებთ ჩემს ვლოგებს და თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ. დაიწყე. მოგესალმებით მეგობრებო. ამ ვიდეოს ბოლოს ვიდეოს ბოლოს არა, ეს არის უკვე ვიდეოს ბოლო და თქვი რომ სულ ეს იყო მეგობრებო. სულ ეს იყო მეგობრებო. და მიგემშვიდობები თუ ვინმეს მოგეწონათ ეს ვიდეო ეს ვიდეო დაგვილაიქეთ და დაგვილაიქეთ, დაგვიკომენტარეთ და თუ მეტი სასარგებლო კონტენტი გინდათ მიიღოთ ჩვენგან, არხი გამოიწერეთ, აუცილებლად არ დაგავიწყდეთ. ხო? და კიდევ მე მაქვს ერთი Facebook-ი, რომელსაც ქვია დამხმარე ჯინი. ხო, და დამიკავშირდით. დაუკავშირდით და ანასტასია დაგეხმარებათ აუცილებლად მოგიყვაროთ პროგრამებს. ხო? დიახ. დიახაც. და დაწერეთ
კომენტარებში დაგჭირა სიყვარული, ხო სიყვარულია. ისე კარგად ჩანხართ. ბედნიერად. ნუ აი ეს ხა გადაჭ არა უშ ეს ეს როჟე ფანტასტიკია ხო პროგრამაში და არც